სახე გამაძრო ჩემი. აი იქთქოს. რამდენი აო, მაინც და მაინც რაღაცა ჩემპიონი გაეძრო. აღარ მინდა არაფერი იმენა. Yes. გამარჯობა, მე ზაზარ და ეს არის მერვე ეპიზოდი. მოკლედ სამ ჩაწერას დავიწყებდი დღეს, რაღაცები მოხდა. ანუ პირველ რიგში ის რომ შემოვედი, მთელი ჩემი ინვენტარი გამქრალი იყო. და წინაზე რომ ამბობდი, ამისთვის მოხდა ჩეთები ჩართული, ზუსტად ეგ თემა იყო, რომ ჩავრთე ისა და რა იტემებიც მქონდა, ნუ იმისი ნახევარი მაინც იმას ხენი გადმოვიღე. ნუ ამაზე გქონდა შარფნეს 4 მახსოვს და ეხლა შარფნეს ადვენს შარფნეს 2 დაედო, ანუ იმიტომ რომ ზუსტად ჩარფნესის წიგნი ვერ ვიპოვე, ანუ ზუსტად ვერ გადმოვიღე ის აიტემები, რაც მქონდა. დაჟე რაღაცები არც არ მახსოვს, პროსტა აკრავი სავსე მქონდა ნახევარი და არ მახსოვს პროსტა რა აიტემები იყო და ასე რომ რავი დავიკიდე რა ქნა. სხვა გზა მქონდა. ხო, ბაბლები და ჩანთა დამსჩა, შეხოთაშორის არ გამქრალა, მარტო შიდა ინვენტარი რაც იყო ის გაქრა. მაგრამ ნუ anyways. პლუს ტუნელინგის ის რომ მქონდა, პიკაქსე გვიპოვე სადღაც და ისე ავიღე ჩაულებრივ და დღეს სახლის გასაკეთებლად მიდივარ, ცოტა უკვე დავიწყე. ცოტა მოვანგრია პრინციპში რა დაწყება დიდი არაფერი. და ხო რაღაც რესურსები უნდა გადავიტანო ეხლა და გადავიდე გავაგზავნო ისე სახლის კეთება. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურებთ, თუ რამე სასრულ თამაში გინდა მოიგო, გამოიწერი არხი 1000 კაუნტზე ვაკეთებთ გათამაშებას. და რავი, შევდგეთ ეპიზოდს ჩვენს მერვე ეპიზოდს. მოკლედ დროებით აქ შევწყვეტ მთელი 2 საათი და 3 საათი ეპიზოდის რა რო არ გამომივიდეს. მოკლედ ფიქრობ, ძალიან დიდი სივრცე იქნება აქ თავისუფალი ესე და სართულებად იქნება. ეხლა როგორ გადმოვცე აზრზე არა ვარ, იმიტომ რომ ვერც მოხდები ბოლომდე რას ვაკეთებ, მაგრამ რო გავაკეთებ დარწმუნებული ვარ ლამაზი იქნება. აი მოკლედ ეხლა წავიდეთ სამ ბათლთაურში, ცოტა გავისეირნოთ, ცოტა გავერთოთ და მე დავბრუნდები ისა სახლის შენობაზე. მოსულში კიდევ ერთი სოფელი ვიპოვეთ. ისეთი სოფელი არის რაღაცა მრგვალ ამაღლებულ ადგილას რო ხომა. აქამდე კიდე რამოდენიმე შეხვდა ესეთი, უკვე მესამე თუ მეოთხე ამ ტიპის სოფელი უკვე. ნახოთ ლაიბრარიანი თუ აქვთ, ხეები წავართოთ, ყველა ხეები რა, წიგნები წავართოთ, ფურცლები წავართოთ და წამოვიდეთ. როგორც ჩვენ უბრალოდ რუკაზე არ მომენიშნია, ნომერი 14 ყოფილა ეს. ოპა. რაღაცა ძალიან დიდი ვიპოვეთ. გონი ქალაქია. ამ თამაშში არალკავში ქალაქებიც არის, მაგრამ ეს რაღაც ზედმეტად სამხედროს ქოს. აი, კიდე ბასალთაუერია, ეგ უკვე კაი ამბავია. შეიძლება რა არის სოფელი ეგი? შემოღობილი, დიდი შემოღობილი სოფელია. აუ, ამათ რას გავძარცვალ. აუ, XP-ში ვიბანავებ ცოტა ხანში. ძალიან სწრაფსა ჩემ სახლთან ახლოს საათთან. ვა, ფიშერმენი გაეძრა ვიღრავე. კაი პონტია ძალიან, მაგრამ მიჩვენია ფლეჩერთან გადავცვალე ეს ტყავები, ვიდრე ფიშერმენთან. ფლეჩერთან მეც მაქვს მოგება, მე ის მსჩება. მოდი ცოტა ფიშერმენთან წავიტრეიდებ. მაინტერესებს რას მოგცემს, აი შემდეგი ლეველები რა არის. მე გაჩერდა ამაზე. Всё. მეც აღარაფერს გაძლევს. ფიშერმენთან ნამდვილად არის ვაჭრობა გადაწყდა. ა, ბარი ყოფილა აქ, პაბი. პაბი გავძარცვეთ, თუ ხარ ძალიან. აქ შეგიძლია ორცხობილები იყიდო, თურმე. საყვარლობათაა გაკეთებული. აპექს საცხობი ქვია გავრობას. ოპა. ვისტონიც ვიპოვეთ. ამას დავაწერეთ უკვე მე 15-ე. იქით ნუ ბათლ ტავერზე უნდა ავიდეთ. კაროჩე, კაი გამოსვლა რა, უკვე მომწონს ეს ყველაფერი. აუ, აუ, არა, აღარ მომწონს. აღარ მომწონს, აღარ მომწონს. აღარ მომწონს, აღარ მომწონს, აღარ მომწონს. რა არსებების ივენთია საერთოდ, ეხა გაიგე. არაფერი გაჩნდა, არა ხდება. ქალაქში აჩნდებიან თუ რა არის? მოდი ეხეთ გადავიდეთ და დავიმალოთ. არ მინდა. არაფერი არ მინდა. აჰ, ლაიბრარიანი გავაძებ, ვიცებ. ვაი მე დავარტყი. კაი, აქ მაინც რაღაცა შემოვადავიძინებ ხა. მეორე დღეს თუ გაჩნდება რამე, Shadow Games-ო თუ რაღაც ივენთი იყო. სახელი ვადავიმახსოვრე ზუსტად. მაგრამ გონი მშვიდობა, იცი? ბოდიში ლაიბრარიან რა დაგარტყი. აი, ესენი ხوار გაჩნენ და მე რო ძალიან მიყვარს. მე რო გიждები. ო, რა кайი ტენე. უი, ჰარდკრისტალი დააგდო, მადლობა. შემოყარებენ მართლა თავს. კაროჩე, ერთი ნახევარი საათია ამებს ვანტრენ გონი. ერთი 3 მაკრატელი გავაფუჭე. 10-ის თაკი გვაქვს, 9 და 9-ის თაკი და რაღაცა კიდე ზემოდან. ძალიან დავიღალე, უკვე ყოველ შემთხვევაში მეცოდინება რომ რამე აქ არის, კიდე მეტი თვითონ ჭირდა რამეში. კარგ ბლომოთ შეგვიძლია. ფლეჩერი ვაფშე აქვე თუ ვიპოვეთ, ვაფშე მაგარი თემა იქნება, აქვე ვუჭრებთ და კარგ ბლომოთ ვიშოვით XP-ს. ეხა პროსტა
ქალაქში გავარბენ, გამოვარბენ, დავათვალიერებ, გავლატავ ყველაფერს. გოლემი, ზედა გოლემი. ეს დროშები რო არის შუშებით. მაგარი საყვარლოა. აი გოლემთან მერეც მივალთ, ახლა კონცენტრირდეთ, წამო ცენტრში წავით. აბა. პარკურ. так патера საყალობა მაღაზიები ვით აქ ცენტრში პლუს რაღაც ანუ ვაშლის პირდაპირ ვაშლის ფესლები ესე არ მინახავს ამ თამაში ჟოლოსი და ციცაკის კიდე და რა თქმა უნდა მიმოქს რა იცი რა შეგჭირდეს აი მოკლედ ცოტა ხანს დავხარჯავ ახლა ფლეტჩერის ძიებაში ცოტა დროს და იქნებ ლაიბრარიც ვიპოვოთ მე რაღაც ვერ ნახე ბიბლიოთეკა ესე დიდად რო ყოფილიყო რაღაც წიგნები შიგადაში შეხვდა მაგრამ ესე ბიბლიოთეკა ვერ ნახე აი ბიბლიოთეკარი სამაგიეროთ ეხლა ჩახტება აქ და რუკაზეც მოინიშნება საყვარლად კაი კაი ახლა ცოტი არაფერია არსად ოპ მინუს 4000 აქ დიმეჯი ეჟანებათ მინა ანუ რისთვის ალაგია საერთოდ შეესაბამი თუ არაფერი არა შეგ აქ ეს პალასი გამოგრჩა ეს დიდი შენობა ვნახოთ ერთი შიგრა არის იქ მაგალან გონი ოქროს ბლოკებს ხედა ვა ლაპისის ბლოკები ეს კვარცია კვარცია პროსტა მე რა მომწონს ეს ბლოკები წავიღებ სახლისთვის კიდე ერთი ლაიბრარიანი გავაძრეთ ჰი ვაი მე საჩავაგდა აი მედი ვიპოვი დაბლო ო შენ შემოგეოლე ოქრო აღარ გაგუჭირდება კაი ხანი შენ შემოგეოლე. ა ვითომ ზარია, ზარის ფორმა აქვს გონი. დიდი ზარების ფორმა. ვითომ ზარი იყო. რამდენი ბლოკია? 21 ბლოკი აქვს, მადლობა. Hey, what the fuck? დაბლა ჩამოვანტრე და სარდაფში რა ხდება, ნახე. იქით ორი ენდერი დგას კიდე. უცებ რაღაცა მახე მეგონა, მაგრამ გონი პროსტა სიბნელის გამო არიან გაჩენილები. მაგრამ რაღაცა საეჭოთ არის ოთახები გაკეთებული აქ. თითქოს რაღაცა საიდუმლო გასასვლელებია თუ რა არის ვერ გავინ. Anyways, კიდე ერთი ლაიბრარიანი. აა ეს ისაა წეღარა ჩამოვაგდო შემთხვევით. აი მოკლედ ყველაფერი ავიღეთ რაც გვინდა და ერთი ბიბლიოთეკა სამწუხაროდ ვიპოვეთ. მაგრამ იმდენი ექსის მოაგროვებთ მარტო ფლეტჩერთან ვაჭრობით. იმდენი ტყავი წამოვიღეთ რომ რავი საკმარისი იქნება ყველაფერში. ეხლა ავიდეთ towers-ში, რომელიც აქეთ გვაქვს. ოდნავ ჩანს. Clan tower-ია მოგრეული არ არის გოლემი იდგება ბოლოში. ვეცდები უცებ გავრაშო. და ისინც მოანგრიო. აა ყია სამონერები. მერე ნახოთ. რატო აქ ესეთი ხმარაკვდებიან? რამე მადეოს აბსორფშენი მადეოს რა ვიცი მეტი არაფერი განსაკუთრებული უი მე power 4-იანი ბოუ გავაძრეთ უცებ შემთხვევით ძალიან კაია მაგას უჭელი შევაკეთებ ძალიან კარგად ან power 4-ს მოვაცილ და სხვა იარაღ სხვა შულს დავადებ საერთო ჯამში ეს იარაღი არის ძალიან კარგი ეხა ასე თუ ისე უდარდელად დავდივარ და ვურყავ იმიტომ რომ ვიცი რომ ვიჰილები პარალელურად დარტყმის დროს პლუს ახლა ჩემსაც ვამპირიზმი ადევს რაც დამატებით წავს HP-ს დარტყმის დროს და ასე რომ ანუ HP არც მაკლდება მიუხედავად იმისა რომ ერთყავენ რა ერთაერთი ნუ ბლაითი თუ გაჩნდა ეს რა ქვია ესამისფერი ტიპი როა ხოლმე მანდულა გავიქცე გვიცი დალშე კარგად ვარ უფრო გლოინგინგოტები გააძრო ეს გლოინგინგოტები ძალიან კარგი ან ხა ყველაზე ესეთი ყველაზე ჰაი ტიერ მატერიალები არის შევი რაღაც გასაკეთად გამოიყენება ძალიან. აწი ისეთ ხო ძორ გოლემსაც კი მოკლავდი თვითონ, მაგრამ towers და angles რომ მოკლა. დაიყოლებს towers და ეგარ მაწყობს. შეიძლება რამენი ვითები დაიკარგოს მაგ დროს. კაი, 40 level-ი გვაქვს. Iron skin-ის გაძლიერება შეგვიძლია 53 უნდა, ოკეი. 3-3-ს მოაგროვოთ, მოდი. და კიდე პლუს 5% გვექნება დაცვა. და ეს არის უკვე ბოლოს წინა სართული. ხო, აქ chest თუ შევეხე, დარხეული გვაქვს ერთიანად ყველას. უბრალოდ ძალიან ფრთხილობ, იქ chest-ისკენ ხელი არ მოვიქნიო. ის კი chest-ს ეფარება იმენა ჯიგარი.
გაჯექეთ. Опа, плюс 2 макс хелсио იმაზე. ბაბლზე. რომელიმე ბაბლი დიგ სპიდი და ატაკ სპიდი. აი ეს ატაკ დემეჯი მოვიშოროთ, გადავაგდოთ. და პლიუს 2 ჰელსი დაგვემატა კიდე შენ შემოგევა. კაი, ეხა დავალაგდეთ, გადავალაგოთ, გამოვალაგოთ ყველაფერი და მე გავლოტოთ ბოლო 2 ჩესტი. გოლემი რო ბრაზდება ის ჩესტები. მე кайფები რამდენს მიწავს სახე გამაძრო. ჩესტის გახსნამ გამაძრო სახე. შეხედეთ, ჩემი 4 გული დამარტყა თავზე. და ის აბსორფშენი დავიდო. დამატებითი გულები. არ მომკლას იმენ. ა მადლობა. ღირდა რა მის სიკვდილა და რავი არა. კაროჩე ხარის ეს ჩესტი ზედა. გასაღები და მე მაგისი ზედა კიდე. სიურცები გავითავისუფლოთ, recall potion-ი დავიდეთ ეგრევე რა backup plan-ი გქონდეს თუ რამე სწორად ვერ გავაკეთეთ, shield-ი მოიხსნეთ, მივიდეთ ახლოს, ავიღეთ და წავიღეთ. Okay, okay, კარგია. მომწონს. ნახოთ მეორეც. მეორეც ნიჩეო იყო. ხა სერიოზული საქმეზე გადავდივართ უკვე golems თვითონ golems მეწავართოთ ეხა. ესე იგი, აბა წინაზე როგორც დავფეილდით, ისე არ დავფეილდით ახლაც. ამის მაღლა და შეესტები, აქ უნდა მოვანგრიოთ, ჯერ ავიწიოთ ოდნავ მაღლა. მერე მოვანგრიოთ. მერე დავფაროთ golems ხედვა. ეხა ავიდეთ უკვიდან წყნარად. მთელი ქალაქი მე მეყურებს, თუ დავფეილდი, იმენა სიცხული და თავის მოჭრა. აფარის შეესტები ხო? იქით არ უნდა ავანგრიო ერთი წამი. აჰა, ჩესთან მოვედით სწორად. კარგია, უკვე კარგია. ეხა ოდნავ რომ დამინახოს ხო? რა ხო გავაძრობ სახეს, მაგრამ. ვაი მე რამის დავარტყი, რამის დავარტყი. აკეთე შესასვლელი გვაქვს, კაი შეგვიძლია. აუ, რამხელა ნახტომი მაქვს რა. ნახტომის გამო დავფეილდით ეხა ჩვენ. ზემეთა დიდი ნახტომი რომ აქვს მაგის გამო. აი მე. ჩემო გოლემ. მოდი ახალ და მოკლავ. მოკალი. ნახოთ ახლა თუ გოგ მოკლეს ტრაკი. ხო, რომ მოკლავ უბრალოდ მინუსი ეგ არის რომ მთელი თავი ინგრევა. და შეიძლება რაღაც ნაწილი ვერ გადარჩეს თავისი ლუტის. რაც ნუ არ გვაწყობს, მაგრამ იქნებ გადარჩეს. ა, ვაფშე ერთხელ აფეთქ და მარტო რა სწრაფად გამოვიქეცით. უბრალოდ ერთხელ აფეთქ და მორჩა. გამოქცევაში უკვე პროფესიონალები ვართ. აი მე გული გამისკდა გოლემი მეგონა ეს. აა იქ დგას. რამდენი აუ მაინც და მაინც რაღაცა ჩემპიონი გაეძრო. ჩამოდი დაბლა, ჩამოდი. სახე გამაძრო ჩემი. ხوار მეკაიფები, საღო ძმაო. გადავედით სახში დეს სკროლები ავიღოთ და დაუბრუნდეთ. აუ იმედია აითემს არ გამიქრობს საერთოდ. აძალამადგა რაღაცთან ლეგენდარის რო შევახტი, მაგრამ თუ ჩემპიონი ქვია თუ რაც ქვია. ინვიზიბილიტი ფაუშენები თუ გაგდარჩენილი, მაგით გადავიდეთ მაინც. ნახოთ აბა. ბუჭრის გოლემთან ეგ ფაუშენები თუ არა აფეთქა უკვე ჩემი აუ, ჩემი აითემები რო აფეთქებინა, ეხა გულიც გამისკდება. უჭოლი თავზე მადგას ეხა. აუ მანდგას. ანეთ მოვიშორო. ფაქტია ვერ კლავ. იდეაში ფიქაქსით საკმაოდ დემეიჯს აკეთებს სხვათა შორის. იმიტომ რომ ქვის ტიპი ხო არის რა. ე, HP აღუდგა? რა პონტია? აუ 42 ლეველი ვიყავი, ახლა გამახსენდა. აი ამ ლუტს მაინც უნდა მოვაშოროთ როგორმე. არა, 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 არაღდგომია HP. არაღდგომია. უნდა მოკლათ კონის ხო ვარიანტი არ ვიცი მაქვს თუ არა. ერთი ფაუშენი შემიძლია გავაკეთო, დაიმონდ სკინი ქვია, არ ვიცი რამდენად კარგია. სადაც აბა უცებ. ანუ სად გავჩდი უყურეთ. იქნება ვიღო ყველაფერი ისე. და თან გადავრჩე. ჩემი სნიკინგი აშკარად კარგად მუშაობს ჯერჯერობით. აა ძალიან ბევრი რაღაც დავიბრუნე, უკვე ტრანსფორმაციები ჩემი დავიბრუნე. რამე ისეთი ნუ პურები ყრია დაბლა, აუ ქრეიტი, ჩემი ქრეიტი მჭირდება. თუ რამე ეგრევე
რიქოლს გავაკეთებ. Вообще კრიტიკი არა. წავიდეთ ახლა ამას ლუტი გაუსტილოთ. აუ აფეთქა. ჩემი თუ არ არის არ შეიძლება იყოს და აფეთქა თერეს ჯიგარი. გონი თლიანად აფეთქა. ჩანთა დავიბრუნეთ. 1-2 ბაბლი არ ჩანს. სად არის არ ვიცი. ამის დაბლა გოლემი ხო? აა იქ ყრია რაღაცეები. რეები ყრია ნეტა. რადგანაც ეს საკმაოდ ვერ მხედავს. ჩემი ეზოთ შეგვიძლია ესეთი რაღაცა აა ინვიზიბილიც აზრი არ აქვს მანიმაცია, მაგრამ გავიხდი მომენტ. გავიხადოთ მანი, რომ უფრო შემჩნეველი ვიყოთ. აა და ჩავიდეთ პრინციპში ფაუშენი მეჭირება ხელში. რამე დაცული ვიყო. ოქროს ვაშლს გადავიგდებ პლუს. იმენა მიყურებს ტიპი. იქით რაები გდია საერთოდ ვერ ხედავ. XP ტომი არ მიღერს. არ მიღერს XP მაგათ. და რამდენი XP და 42 XP დავკარგე. კარგად იყავი. აბსურდ ჩემი XP, მაგრამ ყველაფერი დავიბრუნეთ. ერთი ის ბალუნის ბაბლი არ ჩანს. მგონი ყველაფერი დავიბრუნეთ კი. ნუ უმეტესობა მაინც უეჭველი. ეგრეფერი, მაინც კაი გასლა იყო ძალიან. თავარია დავიბრუნეთ. რაღაცები მაინც. კაი მოკლედ ახლა გადავალ სახში. ყველაფერს დავყრი. და დავბრუნდები მერე სხვა ბათლ თაუერებზე. ჩანტაში დავტოვე ჩემი ჩანთა მე кайფები. მაღლა. რატო? საიდან დამინახე პროსტო? რაღაც დამატებითი აიტემები კი ვნახე მგონი. შემთხვევით. აა, ინვიზიბილიტი კი მქონდა, მაგრამ ის მეც რა ქვია. ალმასის მანით მივედი შემთხვევით. მე ჩემი ჩანთა სად წავიდა? კაი რა. მაგ ჩანთის ძიებაში როგორ ვარსულ იმენა. შალკერ ბოქსებით უნდა ვატარო აწი რა. ბოკერები უნდა გავითრიო. ო სად დავდე ჩანთა ხო? აუ ვიპოვე მადლობა. აღარ მინდა არაფერი იმენა. Yes. რამდენ რაღაცას დავკარგავდი ჩემი. ოპა, ოპა. კიდე ერთი გული დავითრიეთ. Nice. ასეთ ჩვენი რამდენი არის? უკვე თითო HP-ზე, თითო სექციაზე არის 6-6 გული. მაგრამ ეგ იმისის დასახურებაც არის, რომ ბაბლები გვაქვს, რომელიც 2 HP-ს ამატებს. S + 2-ს კიდე S. ეგ არის ხა? კი. 4 HP-ს ბაბლები გვამატებს მოკლედ. კი, ეხა წავედ გავგზავნოთ აღმოჩენები ქალაქის მხარეს. უკვე მეორე გვერდზე ვართ გადასულები, იმდენივე ის თაუნები გვაქვს. საჭმლის წამოღება დამოუწდა. ნაის. ვაიმე. ვაიმე, სად გადავრჩი? მერე რა პატარა, რაღაც ვარ მოკლავ შემთხვევით. აუ ესე ვფიქრობ ხომ და მე სახის მაცლის ყველაფერი რა. არა მაინც ვწდი. ისრები არ მაქვს? არც ჩანთაში, კაი. კი, ვწდი როგორ არა. ე, აბსურს არა და გაჭედილს გავს და კაი შანსი იყო მარტივად მოვიპოვდით. ეგ მაგისი ტყავი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი დიფენს მატერიალი. უ, თავი. წავედ. ამჯერად დიდი ნახტომი აღარ გვაქვს. აა, სახეში წესით რა შევახტებით გოლემს, ნახოთ ალბათ უცხო მოვიღებთ. პლუს ამბიციურები აღარ ვართ და მოკლას აღარ დაუპირებთ გოლემს. წავედით. ოქროს ვაშლი გადავერტყათ ერთი ცალი. რომელი და ბლაითი გაჩდეს რიკოლ პოუშენი გვაქვს, არ ვიცი გადამაშჩენს თუ არა, მაგრამ გვაქვს. და მიბრუნეთ ჩემი 43x 42xp. ო, ეს რა არის? რაღაცა ნამეტერი ჩემპიონ რეარ ლაითნინგ რაღაცა იყო. 11 ჰარტ კრისტალი მომცა ჩემი. მადლობა, რავი, რა თქვა, არ ვიცი. მადლობა დედას, მამას. Destructive ot increase explosion size and direct impact damage. Mendingi, არ გამოგვადგება. ვიცი რომელი კორსი აქვს? Curse of Lasting რა არის? მაგრამ Mendingis ვერ მოვაცლი მაგას, მაგ ბოლოს პრობლემა ეგ არის.
დისენჩანტმენტი შეგიძლია ზოგადად მოაცალო ბოლო რაც აქვს ბოლო ენჩანტმენტი ეგ შუას წინას და ასე შემდეგ ვერ მოაცლე სამწუხაროდ კიდე ერთი ჰარდკრისტალი გავაძვრეთ კიდე ორი ჰარდკრისტალი გავაძვრეთ უსწორედ 33 ლეველი ვართ 500 შორის გონი გვიბრუნებენ მართლა ჩვენ დაკარგულ ლეველებს მთლიანად 53 გვინდა აირონ სკინი რომ გავაძლიერებ აი ეს უკვე ბოლოს წინა სართულია და არაფრის თავად არ უნდა შევეხოთ ჩესტებს ძალიან მაინტერესებს ამჯერად მაინც თუ გამოვიტანთ მთლიან ლუტს იდეაში გამოვიტანეთ ერთხელ მაგრამ ისევე დავფეილდით ანუ მაინც გავაღვიძეთ გოლემი გოლემის გაღვიძების გარეშე მაქვს მუღამი რომ გამოვიტანო მთელი ლუტი რა ტრიკშოტებს 360-იანი გააკეთა ტიპო აი მოდი ესენი დასპაუნდნენ ბოლომდე ვაცადოთ იმიტომ რომ მან ჩესტზე რომ ხელი მიმედოს ვსიო უუ ვიზერ სკელეტონის სკული კიდევ კაი დავინახეთ აი მრჩებოდა აქ ხადაო ვიზერის დასამონება ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თამაში იმიტომ რომ ნეზერსთარი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მატერიალი ვაფშე ვიდეოში ხა ვანილა მაინკრაფტში ძალიან კაი რამეა მაგრამ აქ კრაფტინგ მატერიალთაც ერთ-ერთი საუკეთესო არა ამისი გალოტვა საერთოდ დამოვიწყდა სიმართლე გითხრათ დაიმონდ ჰორს არმორია რომელსაც გადავადგენთ პროსტო მეტი არაფერი ისეთი აა ვერ გათავდა თქვენი სპაუნერი They call me Bones, James Bones. Flowing ingot epic idio kai chamuxti. Ai, ro ramere call potion mzad guak. Voime, voime, randoms miqvas. Iaraghi ar mechira. Shield imavexenit. Veget chesti tsavadit. Es sartuli bolostsian sartuli arso saakhome problema posta. Bolos sartuli qovltis ragatsa gamoxteba khome. ეს ალუტი რა არის ეს? არ გწხვენია? ამის გამო სიკვდილს იმსახურებს ეგ გოლემი, მაგრამ ვერ კლავდა. ამის ზემოთ ზუსტად აქ არის ჩვენი ჩესტი. აქ უნდა მოვანგრიოთ, ცოტა მაღლა ავიდეთ. გოლემის ხედვა დავფაროთ. და მივადგეთ ახლა უკნიდან. რთულად არის ძოს ჟღერს, რა ვიცი, მარტივია საკმაოდ. jump height score მომატებს რამე კიდე chest-ის ზემოთ არა ხვდე და სახეში არ შევხედო კიდე წესით არაფერი აა ერთი წამე აქტივო ბლოკი მჭირდება რომ დავდგეზეთ აუ აუ რა ის ხوار მეკაიფები წადი ბიძი გიჟია მე ვოფლიანო ფაქტ დამახტა კაი ესენც თავისუფალი გვაქვს შეგვიძლია სავანგრიოთ და ავიდეთ ხო აჰა. რაღაცა საეჭოთ მარტივად ჩამოვიტანეთ. ოპა, ოპა, რაღაცები. აა, ice blazer-ები მჭირდებოდა იდეაში. სხვა ისეთი არაფერი. შო. ეს მეორედ გამოგვიდა, მგონი სულ მთელი ამ სერიის განმავლობაში რომ უსაფრთხო და ბრძოლის გარეშე ჩამოვიტანეთ ორივე ჩესტი. და შენ შემოგევლა შენ. Revaging ingot ეს პირველად ხედავ. უუ ეს რებია. კარგი წავედავ, მადლობა ძალიან დიდი. ყველაფერმა კარგად ჩაიერა, საერთოდ კარგად. გიტყოდი. კარგად იყავი. დრაკონის ხმაცმეს მის. რაღაცა მფრინავი გონი გრიფინია კიდე. ფაშოს მაგ გრიფინის მოშინაურება შემიძლია სავით. ალბათ სადაც. სადავი. ფრთების ხმაცმა და ე. უბრალოდ უნდა დაჯდეს. კურდღლის ფეხებს ჭამს. დაჯექება სადმე. ჭდება ვაფშე ეს. დრაკონს შემაკლავს ახლა ეს თავს დაჯექი სადმე, ჰა? ძმურად. აი. აა. აფსოს გავაგზავნებდი თიკი იქით კიდე აღმოჩენებს. მე თავარია გამოასწრეთ ეგ არაფერი. აა, ამ ჩვენი glowing ingot-ებით ფაქტობრივად შეგვიძლია ბეზოარის ბაფი თუ რა ქვია ბეზოარის ბაბლი გავაძლიეროთ ასე ასე და ასე აა პლუს 95 არმორი მოგცეთ ან იმუნიტეტს გვაძლევს შიმშილზე და პოიზონზე თავისთავად რასაც ობობები გვადებდნენ და პლუს 20% აქვს შანსი რომ პოიზონი დაადოს ორი წამით რასაც ვურტყავთ იმას და
poison დადებულ enemy-ებს 40%-ით მეც ურტყავთ, ან სერიოზული ბაფებია რა. და თუ არ მომაფიქრე და რა შემიძლია ეს. ავიღო. და დაბლა ჩავიდანო პირდაპირ. და სერბილი აღარ მომიწოს აქეთ-იქით. ნეტატო იმ კონდეს ხანდახან. დაიდჰომ, უკვე ძველს რო ეძახი არაფერი გადატანილი რო არ მაგჭერ. სად გავჩერდით? მოკლედ ახლა ეს თლიანი სივრცე უნდა ამოვიღოთ, ამასაც ხედავთ აი ამ სივრცეს. ცოტა უნდა დავადაბლოთ კიდე. ნუჭე ან ჭერი გავამაღლოთ როგორც გვინდა. ისინი კიდე მუშაობს. აა მე რო აა შორს რო არ ძან წასული აღარ მუშაობს მე გასაგებია. და აი მოკლედ შეუდექით შრომას. აი, მოკლედ ეს გამოვიდა მთლიანი სივრცე. ეს ზემოთ სპეციალურად არის დატოვებული და მეორე გავაფორმებ ხა პროსტა, ანუ ბუნებრივი ეფექტი მინდა გქონდეს სახურავს თუ იმას რა ქვია, ჭერს. და გავაფორმებ ცოტა უკეთეთ ხავსებით და რაღაც განათებებით და რაღაცა, თქვათ ესე არ იქნება ესე მახინჯად. ასე რომ მივიტარდებთ და ეცა, ეგარი, ცოტა მოვასწროვეთ. აა პროსტა ეს კიდე უფრო დაბალი უნდა იყოს, ახლა კიდე ერთ ლეიერს მოვთხრი დაბლა. დავნახოთ რა გამო. აი მოკლედ დავასრულოთ ჩვენი მერვე ეპიზოდი. ძალიან ბევრი თხრა მოგვიწია ამ ეპიზოდში, აი კი ხედავთ რამდენი და აი უფრო კონტექსტი რომ მოგცეთ, აი ამდენი თხრა მოგვიწია და სადღაც იყო კიდე ცოტა დასჩენილი. მოკლედ შემდეგ ეპიზოდში ცოტა გავაფორმებთ სახლს, ცოტა ჩესტებსაც გადმოვიტან უკვე, რაღაც ფუნქციებს მივცემ ოთახების მსგავს რაღაცებს გავაკეთებ. ამ ეპიზოდში ძალიან ბევრი რაღაცა ვიპოვეთ, ძალიან ქალაქი ვიპოვეთ, მთლიანი ქალაქი. ორი hard container-ი დავიდეთ, iron skin-ი გავძლიერეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის. თუ რამე შენიშნავა, კითხვა, კომენტარი გაქვს, შეგიძლია ნებისმიერ ვიდეოს კომენტარში დამიწერო და აუცილებლად გიპასუხებ და შევხვდებით მე 9 ეპიზოდში. გაიგეთ.